სომხეთის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა გააკეთა განცხადება, რომ არანაირ შეხვედრას და მით უმეტეს ოფიციალურ მოლაპარაკებებს ადგილი არ ქონია. სომხეთი იყო და არის საქართველოს მხარდამჭერი, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი. მისი პოზიცია ამ მიმართულებით არის უცვლელი და შესაბამისად დანარჩენი ყველაფერი არის მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაცია. საუბარია იმაზე, რომ სომხეთი არის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, მეზობელი, მეგობარი ქვეყანა და ამ მიმართულებით არანაირი რისკები არ არსებობს.